ჭიათურაში ქალაქში მდებარე თითქმის ყველა საბავშვო ბაღში ბავშვების რეგისტრაციის პროცესი დასრულდა. შაშანდელის მსგავსად ჯგუფებში ხშირ შემთხვევაში ბავშვების სიმრავლის გამო დასაშვებზე ორჯერ მეტი ბავშვია. სასწავლო პროცესი წელს საბავშვო ბაღებში თითქმის ორი თვით ადრე შეწყდა. მიზეზი იქ განსახორციელებელი სარემონტო სამუშაოები იყო, რაც ამ დროისთვის უკვე დასრულებულია. რაც შეეხება სოფლის საბავშვო ბაღებს, ჯგუფებში ბავშვების მიღება იქ სასწავლო პროცესის მიმდინარეობის პროცესში შესაძლებელია, რადგან სოფლებში კონტინგენტი ნაკლებია. როგორც ჭიათურის გაერთიანებული საბავშვო ბაღების ადმინისტრაციაში აცხადებენ, ბაღები ახალი სასწავლო წლისთვის მზად არიან. დაიწყო საბავშვო ბაღების რემონტები, პროცესი მიმდინარეობს ამ წუთშიდაც. ქალაქის ტერიტორიაზე, ვიცით რომ ნაგუთის ტერიტორიაზე, გოგებაშვილის ქუჩაზე მდებარე და მერკვილაძის ქუჩაზე მდებარე ბაღები, ასევე წმინდა გიორგის ქუჩაზე მდებარე ბაღი გარემონტდა და უკვე გარემონტებული ბაღი ელოდება ახსაზდელებს. ასევე სოფლის პროგრამებით მოხდა თანხების გამომოძიება და თანხების გამოყოფა და სოფლის ბაღებში თითქმის ყველგან ხდება უკვე სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. ასე რომ ახალ სასწავლო წელს საბავშვო ბაღები უკვე შეცვლილი იერსახით, უკვე უფრო მოწესრიგებული, უფრო წყობში ჩამდგარი შეხვდება და ველოდებით ახსასდელებს. იათურის გაერთიანებული საბავშვო ბაღი ბავშვთა რეგისტრაციას არ ვატარებთ ელექტრონული სისტემით, რადგანაც გათვალისწინებული გვაქვს ჩვენი პირობები, მოგეხსენებათ, სოფლების ტერიტორიაზე დაც ხდება ჩვეულებრივად ბაღებში ბავშვთა რეგისტრაცია და ქალაქშიდაც. ამიტომ ჩვენ ძირითადად განცხადების საფუძველზე ვიღებთ ბავშვების რეგისტრაციას, ვატარებთ ბაღებში. და ჭიათურის ტერიტორიაზე არსებობს ბაღები, სადაც ძალიან დიდია ბავშვთა ნაკადი, მშობლების მოთხოვნაც ძალიან დიდია და ფიზიკურად შეუძლებელია ყველა ბავშვის მიღება ამ ბაღებში. ეს არის ძირითადად იაშვილის ქუჩაზე მდებარე ორი საბავშვო ბაღი და ნაგუთის ტერიტორიაზე მერკვილაძის ქუჩაზე მდებარე საბავშვო ბაღი, სადაც ძალიან გაიზარდა ბოლო პერიოდში ბავშვთა ნაკადი და ბავშვთა რაოდენობა იმდენად დიდია, რომ ფიზიკურად შეუძლებელია ყველას ბავშვის ბაღში მიღება. იმ ბაღებში, სადაც უკვე გადავსებულია ჯგუფები, თავისთავად რეგისტრაცია უკვე შეწყვეტილია და ბავშვთა მიღება არ შეგვიძლია, სადაც აგვაქვს ჩვეულებრივად თავისუფალი ადგილები, ნებისმიერი ბავშვის მიღება ნებისმიერ დროს განცხადების საფუძველზე შესაძლებელი.